დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. ამ კვირაში არც თოვლი იყო და არც ციოდა, მაგრამ ციდან პაჭკა-პაჭკა რუბლები კიცვიოდა. თქვენიც ვერ გავიგე. რუბლებს გაყრიან არ მოგწონთ. დოლარებს ვინც გაყრით არ გინდათ. და რა გინდათ თქვენ თვითონ იცის? რას ვიყურებთ? იმან თუ იცის, ხო აბა, თქვენ ვიკითხეთ რა იცით? უმძღოლს გამიჩერე ძმაო, ისე ფეხით წავალს, დადიხარ თუ დაღოღავ. ასე არის. მტაცებელი და ამარცხო ძნელია, როცა ოპოზიცია გყავს. საზუნა და მე. წავალ ამარო მოწევიდე, იმ ფერი რა მივიბაროდა. აი ესეთ ადგილებში ხვდებით, მე სულ მოჭახუნება ვიდება ხო. იგაიეროს, გამოიაროს, кайფალი გამოხდოს, მაინც ჩვენ გაგვიმარჯოს. გაუმარჯოს. საკუს გააგაკრა. არის დროზე არჩევა, გვიჭირს სარო არ გამოდგება. გვიჭირს ამდენ აბლობაში ქედავჩით ფეშველა. ნახეთ დღეს 22 საათსა და 30 წუთზე. ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.